დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ ერთ ძალიან სასიამოვნო სიახლეზე და მნიშვნელოვანზე შეიძლება ითქვას ჩვენი ქვეყნისთვის 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარსდგება და ამ დოკუმენტს ხელს სწორედ ხვა 27 თებერვალს მოაწერენ ბერლინში კულტურის მინისტრი გურამუდიშაძე სეგმოც. ხო, მართალი ხარ. დღეს საღამოს უბრალოდ მიემგზავრებია. კულტურის მინისტრი გურამოდიშარია მიემგზავრება და მეორე მხრიდან იქნება ფრანკფურტის ეგნის ბაზრობის დირექტორი. საკმაოდ წარმოგვიდგინოს ჩვენი სტუმრებიც მაყურებელს დიამეტრებელი კულტურის სამინისტროს წიგნისა და ლიტერატურის პროგრამების ხელმძღვანელი თამარ ლებანიძე, გამომცემლობა დიოგენეს დამფუძნებელი და გიორგი კეკელიძე მწერალი. პირველ რიგში მე მგონი უნდა მოგილოცოთ ეს ამბავი, იმიტომ რომ დიდი მიღწევა საქართველოსთვის. რამდენად დიდი პასუხისმგებლობა არის ეს ქართველებისთვის და როგორ აპირებთ ამისათვის მომზადებას, რა ეტაპები უნდა გაიაროთ? პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ვულოცავ ქართულ მკითხველს, ქართულ მწერლებს, ადამიანებს, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, ქართულ გამომცემლებს. ეს არის მართლა ძალიან დიდი გამარჯვება, ძალიან დიდი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის. შეიძლება ახლა ვერც კი ვაცნობიერებთ, რომ ამდენად მნიშვნელოვან ხელშეკრულებას ვაწერთ ხელს და რას მოუტანს ეს ქვეყანას 2018 წელს და შემდგომ პერიოდშიც, იმიტომ რომ ეს გახლავთ ერთგვარი ვაკუუმის გარღვევა და ქართული ლიტერატურის ალბათ ცნობადობის ამაღლება საერთაშორისო სივრცეში, ევროპაში და ასე შემდეგ. ეს ღონისძიება და ზოგადად ეს პროგრამა გახდა საპატიო სტუმარი ქვეყანა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის, არის ძალიან დიდი პატივი ნებისმიერი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ერთი წლის განმავლობაში მთელი გერმანიის მასშტაბით სხვადასხვა ქალაქებში მასპინძლობენ ქართული კულტურის სხვადასხვა მიმართულებების ღონისძიებებს. ეს იქნება გამოფენები, სპექტაკლები, კონცერტები, წერლებთან შეხვედრები, წიგნის პრეზენტაციები, კულინარია, ფოლკლორის მასშტაბით მსოფლიოს პარკში. ერთი წლის განმავლობაში და ძალიან კარგი ინიციატივა არის იმისთვისაც, რომ მოვიზიდოთ ტურისტები საქართველოში ჩვენი კულტურის გაცნობის შემდეგ. ეს ხელშეუწყობს ქვეყნის იმიჯის ამაღლებას და ცნობადობის გაზრდას ევროპაში, ინვესტიციების და ტურიზმის განვითარებას და რა ვიცი, მე მგონი ძალიან ბევრი საინტერესო რამ გველის წინ, როგორც მოსამზადებელ პერიოდში 2018 წლამდე, ასევე უკვე. თუმცა ალბათ მოსამზადებელი პერიოდი იქნება დატვირთული, იმიტომ რომ ეს უნდა წარუდგეთ ღირს ეულად ალბათ თუნდაც ბერლინში. ხო. შესაძაც ქართული კულტურა მიგვაქვს და ყველა საჯაროს ხვდით, ასე ვთქვათ. გიორგი, აი საუბრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს საქართველოსთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მწერლებისთვის, პოეტებისთვის. შენ რაში ხედავ მთავარ წარმატებას? ანუ შენთვის, როგორც გიორგი კეკელიძისთვის, რატომ არის ეს პროექტი ასეთი მნიშვნელოვანი? და მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს თვითონ საქართველოს ისტორიისთვის არის ძალიან ძიმე დღე, ოქტომბერვალე, მაგრამ ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან კარგი ამბავი ხდება და შეგვიძლია რაღაც თვალსაზრისით სიდედით მაინც დაბალანსდეს ეს საკითხი. რა შეეხება ვთქვათ მნიშვნელობას აი ამ ფესტივალისას, ცხადია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი წიგნის ბაზრობა საერთოდ მსოფლიოში და შესაბამისად ქვეყანა, რომელიც არის სიმბოლური მასპინძელი, ხანდახან იგებენ ხოლმე, რომ ეს მასპინძლობა გულისხმობს იმას, რომ საქართველოში უნდა ჩატარდეს, ეს ასე არ არის. ცხადია, ნუ არის ძალიან მომგებიან პოზიციაში. მაგრამ ეს პოზიცია გარდა ვთქვათ აი მნიშვნელობისა და წარმატებისა, რომ გადაწყდა, რომ საქართველო უნდა იყოს 2018 წელს აი ამ ყველაფრის მასპინძელი, იმ თავითვე გულისხმობს ძალიან მნიშვნელოვან პასუხისმგებლობას და ეს პასუხისმგებლობის ტვირთი თანაბრად არის ავტორებზეც, კულტურის სამინისტროზეც, გამომცემლებზეც. და შესაბამისად თქვათ გულისხმობს ამავდროულად რაღაც საფრთხესაც, რომ რამდენად თქვათ შესაბამისად ვიქნებით ჩვენ წარმოდგენილი აი ამ წიგნის თქვათ ძალიან დიდ თქვათ შეიძლება ასე ითქვას ფორუმზე. შესაბამისად თქვათ ჩვენ არ უნდა ჩავარდეთ ერთგვარ ხიბლში და ილუზიაში, ეს ნიშნავს იმას, რომ ზეგის შემდეგ უნდა დავიწყოთ ძალიან ისეთი აქტიური მუშაობა, ყოველდღიური მუშაობა იმისთვის, რომ წიგნები მოიხსენებათ, რომ ეს არ არის ქართულენოვანი ბაზრობა. აქ იგულისხმება, რომ ცხადია, აქ უნდა იყოს მეტესწილად ბუნებრივია საერთაშორისო ენებზე თარგმნილი ქართული ტექსტები,
აქ არ აქვს არსებითი მნიშვნელობა ეს. აი რიცხობრივად ხატრული იქნება, აი რამდენი უნდა ითარგმნოს რა ეს ხელოვნურად არის. მაგრამ ასეთი ზუსტი ციფრი არ არსებობს, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, ოდესაც ფრანკფურტში ვიყავი, ყველაზე ნაკლები წიგნი ქონდა წარმოდგენილი, თუ არ ვწდები ბასკებს, ხო? 200 თარგმნილი ერთეული. აქ დიდწილად იგულისხმება, მე ვერ დავასრულე ის ენები, რომლებიც არის საერთაშორისო და ასევე მნიშვნელოვანი ისიც, რომ მხოლოდ თარგმანი არ ყოფნის საქმეს, მნიშვნელოვანია, რომ ეს წიგნები აუცილებელია რაღაც თვალსაზრისით გამოცემული იყოს საზღვარგარეთ. და არა საქართველოს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა თქვა, ესეთ გრაფომანულად მიადგე და თარგმნო უამრავი წიგნი და გამოსცეს ერთმა რომელიმე გამომცემლობამ და შეივსოს ეს ლიმიტი. ეს ასე არ არის. იქ არის ამნიშნულოვანი კონტროლი ხარესხისა, რომელიც თავის თავში გულისხმობს სხვადასხვა ცნობილი, თუ შეიძლება ნაკლებ ცნობილი უცხოური გამომცემლების მიერ გამოცემულ ქართულ ლიტერატურას. მნიშვნელოვანი ცხადია, ნებისმიერი ქართველი ავტორისთვის არის ის, თქვენ რას ვკითხეთ, რომ წარდგეს თქვა აი ამ მნიშვნელოვან ფორუმზე, მაგრამ სანამ თქვა აი ამ წარმატებებზე ვისაუბრებდით, წინ გვაქვს ამნიშვნელოვანი წლები, რომლებიც დატვირთული იქნება ყოველდღიური მუშაობით. ქალბატონ თამართან გადავიდნენ სულ კითხვით, რა როლს შეასრულებს გამომცემლობა დიოგენე წიგნის ამ ფესტივალში? იცით რა არის, უპირველეს ყოვლისა აქ ბევრი ვახსენთ იმაზე, რომ ეს არის შრომა და მართლაც ეს არის შრომა, რომელიც უკვე გაიწია როგორც სახელმწიფო სტრუქტურების, ისე კერძო სტრუქტურების მხრიდან და შრომა, რომელიც გველოდება მომავალში. მაგრამ მე მინდა თქვენ პირადად, თქვენ სამივეს და ნებისმიერ ქართველს, რომელსაც კულტურა აინტერესებს და რაიმე შეხება აქვს, ვუსურვო ფრანკფურტში ერთხელ მაინც იმ დღეების განმავლობაში ყოფნა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად დაუვიწყარი სანახაობა. შეხარ მონაწილე რაღაც ისეთის დიდის პროცესის, სოფლიო მასშტაბის მოვლენის, რომელიც არასოდეს არ დაგავიწყდება ცხოვრების განმავლობაში და იგრძნობ იმას, რაოდენ მნიშვნელოვანია სიტყვა, რაოდენ მნიშვნელოვანია წიგნი ნებისმიერი ქვეყნის განვითარებისთვის და საქართველოსთვის. ეხლა რომ კონკრეტულად ამ თემაზე გადმოვიდეთ, საქართველოსთვის ჩემი აზრით ეს არის შანსი გახდეს მსოფლიოს ნაწილი კიდევ უფრო მეტად ჩაეწეროს აი ამ კულტურულ კონტექსტში და აღარასოდეს ამოეწეროს. ჩვენთვის გამომცემლებისთვის ეს არის რა თქმა უნდა პროფესიული დღესასწაული და აი ისევ იმ მომენტს მინდა დაუბრუნდე, ეს არის შრომა, რომლის გვირგვინსაც ჩვენ ნახავთ 2018 წელს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის და აქ უკვე ქართული საზოგადოების წიგნის მიმართ ინტერესის გაძლიერებაზე უნდა ვიზრუნოთ ყველამ ერთად, იმიტომ რომ წიგნი ტრადიციულად იყო კულტურის ღერძი. ეს არ ჩემ სუბიექტური აღქმა, ამ სოფლიო ისტორია ადასტურებს. და აი ეს როლი და ფუნქცია სასურველია დაუბრუნდეს ქართულ წიგს. მე მეჩვენება, რომ დღეს ქართული საზოგადოება რა თქმა უნდა გაცილებით მეც კითხულობს, ვიდრე თქვა ბოლო 10 წლის განმავლობაში კითხულობდა, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ წიგნიერ ადამიანებად ჩავითვალოთ. სწორედ ამიტომ მქონდა ინიციატივა 2014 წელს წიგნიერების წლად გამოცხადების შესახებ. სწორედ ამიტომ ჩატარდება უამრავი ღონისძიება, არა მარტო წლევანდელი წლის განმავლობაში, არამედ მომავალშიც. გამოიცემა ბევრი წიგნი. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართველი ავტორები ითარგმნოს, მათ შორის კლასიკური ნაწარმოებები. ზურგს უნდა გვიმაგრებდნენ ჩვენი დიდი წინაპრები და ქართველი თანამედროვე ავტორები უნდა იყვნენ ამ პროცესში ძალიან აქტიურად ჩართული. მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პირიქით უცხოური ლიტერატურის ქართველებისთვის გაცნობა და თანამედროვე ლიტერატურულ პროცესებში ჩართვა მაქსიმალურად. ეს შეიძლება იყოს მონაწილეობა არამარტო ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაში, არამედ მსგავს ღონისძიებებში, ეს შეიძლება იყოს უცხოელი მწერლების ვიზიტი საქართველოში, აქედან წასვლა და უამრავ ისეთი რამ, რაც აცოცხლებს წიგნს, რაც ხდის საინტერესოს კითხვის პროცესს, რაც კითხველს ამზადებს იმისათვის, რომ მიიღოს ახალი ინფორმაცია, ახალი ლიტერატურა. დე ალბათ არსებობს რომ რაღაცა უკვე რაღაც კონკრეტული პროგრამა და გეგმა რის მიხედვითაც მივდივართ, ანუ როგორც ვემზადებით 2018. თუ არსებობს ოპტიმალური ციფრი, რამდენი თარგმანი უნდა გაკეთდეს, აი წინასწარი გეგმა თუ არსებობს უკვე?
ჩვენ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობასთან მოლაპარაკებები, როგორც მოგახსენებათ, ძალიან დიდი ხნის წინ დავიწყეთ 2010 წლიდან. ნუ ძირითადი სამუშაო მოლაპარაკებების ბოლო სტადია უკვე ბოლო ორი წელი აქტიურად მიმდინარეობდა. ჩვენ აქამდე ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პირობის დაკმაყოფილება, რაც ფრანკფურტმა ჩვენ შემოგვთავაზა, ეს გახლდათ კულტურის სამინისტროს მიერ თარგმანების და ფინანსების პროგრამის გაძლიერება და ეს პროგრამა ჩვენთან შეიქმნა და ამ პროგრამის ფარგლებში ბოლო წლების განმავლობაში დაახლოებით 30 წიგნამდე ითარგმნა და გამოიცა საზღვარგარეთ. ჩვენ ვაპირებთ ბიუჯეტის გაზრდას ამ მიმართულებით, კულტურის სამინისტრო ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობს და თარგმანებისთვის განკუთვნილი ბიუჯეტი გაიზრდება მომავალი წლების განმავლობაში და უფრო მეტი წიგნის თარგმნის და გამოცემის საშუალება იქნება. ასევე ჩვენ ვხედავთ იმ გამოწვევებს, რაც დღეს წესრიგში დგას, ეს გახლავთ ძალიან აქტიურად ჩართვა ქართველი მთარგმნელების და უცხოელი მთარგმნელების და მათი პროფესიული უნარჩვევების განვითარება, ამაღლება და ასე შემდეგ. ამხრივ ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს გოეთეს ინსტიტუტთან თანამშრომლობა, ბრიტანეთის საბჭოსთან თანამშრომლობა და ფრანგულ ინსტიტუტთან მჭიდრო კავშირებით. ჩვენ ამ მიმართულებითაც ძალიან ქმედით ნაბიჯებს გადაგვადგმევინებს და მთარგმნელებისთვის სპეციალური სემინარების და ვორკშოპების გაკეთება იგეგმება და წელსაც ემაგათად გერმანიაში გოეთეს ინსტიტუტთან ერთად ჩვენ ვაკეთებთ სპეციალურ თარგმნელების ვორკშოპს, თარგმნელობით სახელოსნოს 5-დღიან ძალიან ინტენსიურ სემინარებს. ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი გამომცემლებისთვის სპეციალური პროფესიული პროგრამების შემუშავება და განხორციელება, რათა ქართველი გამომცემლები, ახლა ყველაზე ჩვენ ამას ვერ ვიტყვით, ჩვენ ყავს თქვა გამომცემლები, რომლებიც აქტიურად იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა საერთაშორისო ბაზრობებზე, მაგრამ არიან საქართველოში გამომცემლები, რომლებიც არ არიან წარმოდგენილნი საერთაშორისო წიგნის აი ამ ტიპის ღონისძიებებზე. მათთვის უამრავი დამწყები, ვინც შეიძლება დაინტერესდეს ახალი რა თქმა უნდა, ამიტომაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიული პროგრამების შემუშავება და მათი თქვა სტანდარტების აყვანა იმ დონემდე, რაც თქვა დღემდელ ეპოქაში ევროპაში არსებამისად ამ მიმართულებითაც სამინისტროს ძალიან ბევრი ნაბიჯი აქვს გადასადგმელი და ესეც ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. ასევე გამოწვევებზე რომ ვისაუბროთ უკაცრავად, შეგაწყვეტინეთ, უფრო კონკრეტულად, აი რა გამოწვევები იქნება, როგორი უნდა იყოს სამზადისი? მე რასაც დავაკვირდი, მე ერთხელ გახვდით თქვათ აი ამ ბაზრობაზე და ნუ ცხადია რაღაც თვალსაზრისით ვირტუალურადაც ეცნობოდი სხვა ბაზრობებს. ეს ყველაფერი არის თუ შეიძლება ასე ითქვას, ასეთი კომპლექსური პროცესი, რომელიც თვითონ უშუალოდ ბაზრობის მიმდინარეობისას მოიცავს არა მხოლოდ წიგნის წარმოდგენას, არამედ ზოგადად კულტურული მახასიათებლების წარმოდგენას ქვეყნისას. მაგალითად ესე ძალიან ესე ტრივიალურად რო ვთქვათ, შეიძლება იქ წარმოდგენილი იყოს ჩურჩხელა, ანუ ვიცოდი რომ იყოდი ჩურჩხელა, მსგავსი რაღაც, იმიტომ რომ წელს იყო წინა წელს უფრო სწორედ მასპინძელი ბრაზილია და შესაბამისად მთელი ის კულტურული თუ თქვათ ესეთი მომიჯნავე ღირებულებები მაგათად ფეხბურთი იყო ძალიან ესეთ ავანგარდში წარმოდგენილი და შესაბამისად თქვათ ქვეყნის პოზიციონირება ხდებოდა იმ თქვათ ნიშნებით, რითაც ის ქვეყანა არის გამორჩეული, ხო? ნუ სამბა იქნება ეს თუ რაღაცა ლათინო ამერიკული ჯაზი თუ ფეხბურთი ბრაზილიის შემთხვევაში. ჩვენც მოგვიხდება ვთქვათ მომზადება სხვადასხვა მიმართულებით. ეს იქნება ვთქვათ დეკორაციები, რომელსაც თუ არ ვწდები რაღაცა ერთობლივი. აი ამ ნაწილზე ბუნებრივია უფრო უკეთ ანუ თანხლები კულტურული პროგრამა, რომელიც აუცილებელია და რომელიც ალბათ მხოლოდ ჩურჩხელით არ შეიძლება. და ვინ გეკლავს აი ამ პროგრამას? კვადრატულ მეტრზე მეტი ბრაზილიას. ეს არის სპეციალური დარბაზი, რომელიც ეთბობა ყველა ქვეყანას. ჩვენ არ გვექნება განსაკუთრებული ვართობი, რა თქმა უნდა, დათმობილი, მაგრამ ეს არის საკმარისი იმისათვის, რომ საქართველო წარმოჩდეს ღირსეულად და მრავალფეროვნად. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო იქნება დიზაინ კონცეფციაზე მუშაობა და ალბათ კონკურსის წესი შეერჩევიან ის ადამიანები, რომლებიც შემოგთავაზებენ ვარიანტებს. და იცით, აი ბევრი დეტალია, რაც საკმარისი დრო არ ასაკურველია იმისათვის, რომ ეს დეტალები დაზუსტდეს, მაგრამ ბევრი დეტალია, რაც კულტურას, უცხო კულტურას ხდის შენთვის ახლობელს, გასაგებს, ამცირებს დისტანციას. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და კიდევ ერთი ნიუანსი, რასაც მე წლების განმავლობაში ვუკვირდები, ქვეყანა ყოველთვის, ნებისმიერი ქვეყანა, რაგინდ მასშტაბური, ყოველთვის არის წარმოდგენილი ეფექტურად, მინიმალისტურად, მე ასე ვიტყვი.
მოდი. ზედმეტი ხმაურის, ზედმეტი რაღაც შემაწუხებელი პერფორმანსების გარეშე ძალიან ზუსტად წერტილოვანი დარტყმებით მე ასე ვიტყოდი. ჩვენ ქართველებს გვაქვს აი ესეთ წერტილოვანი დარტყმების საშუალება, თუნდაც ჩურჩხელა ოღონ სათანადოდ მიწოდებული, რომ ძაფმა არ დააბნიოს და კულინარიას, ხო, კულინარიას ძალიან დიდი როლი აქვს ახალ წინა წლებში, ვინც იყვნენ ხო სტუმარი ქვეყნები, ეს კულინარიის აი ეს დეტალი ძალიან დიდ როლს თამაშობს მთელი პროგრამის ფარგლებში. ძალიან დიდ ხარჯებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. მთლიანად კულტურის სამინისტროს პროგრამა არის თუ ყავს დონორი კომპანიები, რომლებიც ეხმარებიან ამ. რა თქმა უნდა, კულტურის სამინისტროს სახელმწიფო არის ძირითადი. დაახლოებით რა თანხებზეა ლაპარაკი თუ შეიძლება რა ასე. ძალიან რთულია ამის თქმა, იმიტომ რომ ეს გააჩნია ესათვის ქვეყანა თუ რა ტიპის პროგრამას მოამზადებს, საშუალოდ პროგრამა ჩვენ შემთხვევაში, ჩვენი მასშტაბის ქვეყნისთვის მერყეობს მინიმალური არის 3.5 მილიონი ევრო და 5 მილიონ ევრომდე, მაგრამ ეს არის ძალიან მიახლოებითი ციფრები. ლატვიას მაგალითად რაღაც 1.5 მილიონი დაუჭდა პროგრამის მომზადება, იმიტომ რომ როგორი იყო და ყველაზე კარგი იყო. სხვათაშორის აი ვიცე-პრეზიდენტმა ფრანკფურტის ბაზრობის ვიცე-პრეზიდენტმა პირად საუბარში გითხრა, რომ ფულს იმდენად მნიშვნელობა არ აქვს, ამდენადაც მომზადებას და ხარის შესაბამისად თანხებით არის ზომება ხარისხი და ლატვიის მაგალითი მოიყვანა, ძალიან კარგი მაგალითი იყო, რომ დაუჭდა ყველაზე მცირე ბიუჯეტი პროგრამის მომზადებისთვის და ფაქტობრივად ძალიან კარგი და ძალიან დასამახსოვრებელი პროგრამა ჰქონდა. დია, ანუ შეიკრება ჯგუფი, რომელიც იმუშავებს აი ამ კონცეფციაზე, ხომ, როგორ წარდგეს საქართველოს ხელშეკრულებაში ნათლად წერია და გაწერილია ყველა ეს დეტალი, რომ 18 თვით ადრე სამდე ქვეყანა გახდება სტუმარი ქვეყანა, უნდა შეიქმნას სპეციალური საორგანიზაციო კომიტეტი სხვადასხვა მიმართულების და დარგების ექსპერტებით აკომპლექტებული, რა თქმა უნდა, გამომცემლები, სხვადასხვა ხელოვნები და ასე შემდეგ, ექსპერტები და ის კომისია იმუშავებს უკვე როგორც კონცეფციაზე, ასევე შინაარსობრივ. აი დაახლოებით ბიუჯეტზე ვისაუბრეთ ჩვენ და მაინტერესებს, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის ეს არც თუ ისე პატარა თანხაა ეს ბიუჯეტი. რა არის უკუგება ყველა თვალსაზრისით? რა იქნება უკუგება საქართველოსთვის ამ შემთხვევაში? თელი ის ყველაფერი, რაზეც თელი გადაცემა ლაპარაკი. აი კონკრეტულად უფრო დაუშვათ ერთი ვახსენეთ, რომ ტურიზმის თვალსაზრისით, წიგნიერების თვალსაზრისით, ბენეფიციარები ვინდებიან? უფრო მატერიალური რაღაც. ეს არის ერთგვარი ვთქვათ პასპორტი ქვეყნის, რომლითაც ვთქვათ ის ჩაეწერება უკვე სოფლიო კულტურულ კონტექსტში. აქამდე ჩვენ მქონდა ფრაგმენტული, ვთქვათ, მცდელობები ამასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ უნდა შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ არა მხოლოდ მიმდინარე ლიტერატურული პროცესი, არამედ მთელი ის ლიტერატურული ისტორია, რომელიც, ვთქვათ, აქამდე გვქონია, ერთად აღებული ეფექტურად დავანახოთ თელს სოფლიოს. ეს კიდევ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის შანსი, რომელსაც ჭირდება გამოყენება საქართველოს. ამას ვამბობდი ზუსტად, რომ ეს არ არის ადვილი ამბავი, ამას ჭირდება ძალიან სერიოზული მომზადება, მაგრამ ეს არის შანსი და ხა წინასწარ არც იმედების გადაწურვა არ ღირს, ბუნებრივია პირიქით, ილუზიის შექმნა. მე დავამატებ, აი თქვენ კითხვაში ალბათ გულისხმობთ, ვინ იქნებიან ბენეფიციარები, ხო? რადგანაც საკმაოდ დიდახებზია საუბარი. პირველ რიგში ბენეფიციარები იქნებიან თარგმნელები, წერლები, გამომცემლები. ასევე ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ქვეყნის იმიჯის, თქვათ, რაღაცნაირად სტაბილურობას და ქვეყნის იმიჯის გამტკიცება შეუწყობს ხელს, ხო, ამ ტიპის ღონისძიებაში მონაწილეობა. ეს გაზდის თავისთავად ინვესტიციებს ქვეყნის მიმართ ნდობის ხარისხიც კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. რეალურად ევროპაში და ევროკავშირში გერმანია დღეს არის ერთ-ერთი წარმართველი ქვეყანა. როდესაც ამ ტიპის ქვეყანა შენ ერთი წლის განმავლობაში გითმობს თავის სივრცეს, რომ შენ მაქსიმალურად წარმოაჩინო მთელი შენი კულტურა, ეს ძალიან დიდი პატივია, მე მგონი. ფაქტობრივად შენ ევროკავშირის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა საპირწონეთ აგიქვამს და ეს, მე მგონი, ჩვენს დაახლოებას ევროატლანტიკულ სივრცეში კულტურის მხრივაც შეუწყობს ხელს და დააჩქარებს ამ პროცესს. შესაბამისად ეს გაზდის ინვესტიციებს, ეს ტურიზმის განვითარებასაც შეუწყობს ხელს და მე მგონი თითოეული ქართველი მოქალაქისთვისაც ეს იქნება ძალიან
Да, ну да, хоть до 25 тамде цигни ჩვენი მოკლედ ამ 4-3 წლის განმავლობაში დაფინანსდა წელს უკვე 30-მდე განაცხადია შემოსული. Ანუ დინამიკას თუ შევხედავთ, ყოველწლიურად ორმაგდება თუ არა სამაგდება. საკმარისია ეს რაოდენობა? ჩვენ ველოდებით წელს 14 წელს დაახლოებით 40 წიგნამდე თარგმნას და საზოგადოებრივ გამოცემას და მომავალი 4 წლის განმავლობაში და ჯამურა თუ შევაფასებ 18 წლისთვის სადღაც 250-მდე 300-მდე თარგმანის დაგროვებას. აი ამ ნათარგმნებში რეალისტურად მივიჩნეთ და მიგვაჩნია. ანუ ბასკებს ავასწრებთ. თუმცა ამას შევეცდებით, თუმცა ამას ძალიან ბევრი ფაქტორი სჭირდება, თანხლები ფაქტორი. ეს არის ლიტერატურის აგენტის ინსტიტუტის განვითარება და ხელშეწყობა და ჩვენ თამრიკო დამეთანხმება, რომ ამ ხრივ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს. კი, რა თქმა უნდა, ეს მოსაგვარებელი ამბავი. ეს მოსაგვარებელი ამბავი. ეს არის რაც მთავარია, რა იქნება? არის პროდუქტი შეიქმნას და ამ თარგმანებში უფრო თანამედროვე მწერლები ჭარბობენ თუ ძველი კლასიკოსები? აი, წელს მაგალითად არის 50-50% ნაწილდება, ვთქვათ, განაცხადები, მაგალითად წელს გერმანულმა გამომცემლებმა მოგმართა თხოვნით ყაზბეგის, მიხელ ჯავახიშვილის მოთხრობების თარგმნის თაობაზე, ნოდარ დუმბაძის ორი რომანის თაობაზე შემოვიდა განაცხადი. ან პრიორიტეტი ამ შემთხვევაში? პრიორიტეტი ძალიან მიჭერს მე ამის თქმა, თუმცა რა პრიორიტეტს მაინც ცალსახად ვეტყვი, ეს არის თანამედროვე ქართული ლიტერატურა, ეს არის ცალსახა, იმიტომ რომ დღეს ევროპაში აინტერესებს ის პროცესები, რაც მიმდინარეობს. შესაბამისად უფრო თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, არაფერ არ აკნინებს კლასიკოსი ავტორების ნაწარმოებებს პირიქით. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიმართულება არის კლასიკური ლიტერატურის მაქსიმალურად პოპულარიზაცია და ამ ხრივ ჩვენ ძალიან სერიოზულ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ არაერთ უცხოელ გამომცემელთან და აი წელს უკვე გვაქვს ძალიან სერიოზული მიღწევები ამ ხრივ. მიღწევა არის ნამდვილად. შრომა მოგვიწევს, დიდი პასუხისგებლობა, აი გიორგი სწორად აღნიშნა ჩვენი საუბრის დასაწყისში, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა საქართველოსთვის და იმედი დავიტოვოთ, რომ ღირსოლად ვიტყოდ ჩვენ სათქმელს და ამაყები ვიქნებით 2018 წელს. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ მობრძანებისთვის. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით დაგველოთ.